რამდენად სამართლიანად მიმდინარეობს ოცნების ქალაქში ბინების გადანაწილების პროცესი, კითხვა აქტუალობას არ კარგავს. აჭარის ჯანდაცვის სამინისტროსთან დღეს ეგრეთ წოდებულ ოცნების ქალაქში მცხოვრები უკიდურესად გაჭირვებული დარიკო ცეცხლაძე მივიდა. ამბობს, რომ მას და მის ძმას, რომლებიც მოყავს ქალაქში სხვადასხვა ქოხში ცხოვრობენ, ხელისუფლება 47 კვადრატიან ერთ ბინას თავაზობს, რასაც არ თანხმდებიან. დარიკო ცეცხლაძეს სტიქიის შედეგად საცხოვრებელი გაუნადგურდა სოფელ ყინჩაურშიც. ამბობს, რომ ხელისუფლების მიერ მათი მოთხოვნების გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში პროტესტის ნიშნად ოცნების ქალაქში ქოხებს არ დაცლიან. 2024 წელს 6 თებერვალს ჩამოწვა ღვარცოფი. წალეკა ყველაფერი სულ აბსოლუტურად სოფელში. არ გამაჩინა არანაირად სოფლის საცხოვრებელი პირობები. მეუბნებიან, თუ ერთ აიღებ დაუშვათ ბინას ოცნების ქალაქისას, ღვარცოფის დახმარებაში ვერანაირად ვერ მოხდები. მეც მარტო ხელა ვარ, ჩემი ძმაც მარტო ხელაა, ოღონდაც ოცნების ქალაქშიც ორივეს ქოხები ცალკე-ცალკე ქონდა. არქივის ცნობაში მე ჩემი ძმა არმა წერია, ცალკე კომლია, მე თვითონ ცალკე კომლი ვარ, ჩემი ძმაც არის მარტო ხელა, მეც ვარ მარტო ხელა. გაგვაერთიანეს და მომცეს 47 კვადრატი, რაც ბოძებზე შემოკალული მავთულები რომ იყო იგენსაც 47 და მე ვარცობ წაღებულ ადამიანსაც 47.